ახალი წლის სამზადისში ვართ ახლა და არ მინდა შემეშალოს, მაგრამ თუ არ ვწდები, წლევანდელი სლოგანი ბანდიტი კალაძის და მისი პიარშიკების მიერ მოფიქრებული არის. არ მინდა შემეშალოს და თუ მეშლება კომენტარებში გამისწორეთ. სიკეთით სავსე ქალაქი. რეალურად ეს არის ქიმიური ნივთიერებებით სავსე ქალაქი. რეალურად ეს არის კორუფციით სავსე ქალაქი. რეალურად ეს არის ბანდიტიზმით სავსე ქალაქი. ეს არის რეალურად ქართული, ოღონდ რუსულ-ქართული, ეგრეთ წოდებული ოცნებებით სავსე ქალაქი. და აი ამ ქალაქში ახლა უკვე იჭერენ მოქალაქეებს. დღეს დახვრეტის მუხლი რომ იყოს და კედელთან, ყვითელ კედელთან რომ გახავდეთ მოქალაქეები, უპირობოდ და უეჭველად გამოჰკრავდა სასხლეთს რომელიმე ბანდიტი, ერთი ბანდიტი ქართული ოცნებიდან, ასე მაგალითად თუნდაც ხსენებული კახი კალაძე და თვალსაც არ დაახამხამებდა. არა მხოლოდ კახი კალაძე, პარემ ვიტყვი. ერთ ამბავს გავიხსენებ თქვენის ნებართვით, ძალიან საინტერესო ამბავს და თუ იმეს გონია რომ ეს ჩემი სიტყვებია, ძალიან წარეცდება, მე გეტყვით ვინ არის იმ სიტყვების ავტორი, რომელსაც ახლა გაგაცნობთ ცოტა ხანში, რამდენიმე წუთში. საქართველო დღეს დიდ მზადებაშია, ზოგი თანამოქალაქეების გვერდში დგომისათვის და ქვეყნის მომავლისათვის ბრძოლისათვის ციხეში წასასვლელად ემზადება. ზოგს კი ბაზარში წასასვლელად, რათა საღამოს სუპისათვის, ზოგი კი ბაზარში წასასვლელად, რათა საღამოს სუპისთვის პროდუქტები იყიდოს ახალი წლისთვის ნიგოზი და ფასდაკლებაზე კი ფეხსაცმელი. ხო, ახლაც არის ალბათ ფეხსაცმელი ფასდაკლებაზე რომელიმე დიდ სავაჭრო ცენტრში. ასე დაალაგდა ყველაფერიო, წერს ავტორი, რას ვიზამთ, სად და როდის ვიბადებით, ამას არ ვირჩევთ, დანარჩენი კი ჩვენს ხელშია, ჩვენს ხელშია, ხო, უმჯობესი იყო, რომ ჩვენ შვეიცარიაში ან ნორვეგიაში დავბადებულიყავით და 21 საუკუნის 20-იანი წლების დასაწყისში ყოფილიყავით ასეთ ან ამგვარ დალხენილ ქვეყანაში. მაგრამ ჩვენ არა გვირჩევია და შესაბამისად მსახურება ჩვენი ქვეყნისა, ისევე როგორც შვეიცარიელებისათვის მსახურება შვეიცარიისა, ისევე როგორც ამერიკელებისათვის მსახურება ამერიკისა არის უპირველესი ან ერთ-ერთი უპირველესი მოვალეობა. ამ სიტყვების ავტორი ასე აგრძელებს: გაუმარჯოს ჩვენს სამშობლოს, ჩემს სამშობლოს, გიბოდიშებთ, მშვიდობით ძმებო. და მე ასრულებს ასე: ხრეტენ ამაღამ. სიმონ ბაგრატიონ მუხრანელი 1923 წელი დახვრეტის წინ ნათქვამი. მე კიდევ ერთხელ მინდა ვიკითხო, როგორ გგონიათ დახვრეტდა თუ არა ირაკლი კობახიძე ვინმე 1923 წელს რომ ყოფილიყო აი ამ კაცს სიმონ ბაგრატიონ მუხრანელს დახვრეტდა თუ არა და მე მგონია რომ თვალის დახამხამების გარეშე გამოჰკრავდა სასხლეთს ხელსა თუ თიც. ახლა მე სხვა რამეზე ვლაპარაკობ. ჩვენ ყოველდღიურად ზერწავთ საკუთარ თავს და ვამბობთ, რომ აი ასეთი ვარ მე და სხვაგვარად უბრალოდ არც უნდა ვიყო, სხვაგვარად არ ძალმიც. ეს გააკეთა სხვათა შორის ერთმა ახალგაზრდა კაცმა, მუსიკოსმა კაცმა და ამ კაცს ჰქვია, მას არ ვიცნობ, ლევან ლაუდაძე, რომელმაც წარმოთქვა შემდეგი სიტყვები: სამაგალითო მოქალაქეა როგორც ჩანს. ეს არის ლაუდსპიკერის სოლისტი ასეთი ჯგუფისა, რომელიც ამბობს შემდეგ სიტყვებს. არის რომ 26-ში თავისუფალ საქართველოში ვიცხოვრები. ამ კაცის სიტყვები ხომ ახარებს, ამ ახალგაზრდა კაცისა, მაგრამ აი ოვაციები და შეძახილები იმ მოქალაქეებისა, რომლებიც ამ კაცს უსმენენ, ამ კაცის მუსიკას და ამ კაცის სიტყვას. ეს კაცი არ მიწყენს და ორჯერ მეტად მახარებს. მე არ ვიცი თეორიულად თუ წარმოვიდგენთ, რომ ვინმე იყო ქართული ოცნების მომხრე ამ დარბაზში, სადაც
ლაუდსპიკერი გამოვიდა და სადაც ეს კაციც წარსდგა აუდიტორიის წინაშე, ქართული ოცნების მომხრე ამ დროს რას გრძნობს, რას ხედავს, ტაშს რომ არ უკრავს, ეს გასაგებია. მაგრამ რას საშვება იძურწება? ის კაცი, რომელსაც შესაძლოა უცნობის მუსიკაც მოწონს, მაგრამ შეიძლება არც მოსწონს და ლაუდსპიკერისაკენ მიუწევს გული. რას შვება ამ დროს? როდესაც ეს კაცი ამ სიტყვებს წარმოთქვამს. ამ პროტესტს ბიძინა ივანიშვილი პერსონალურად და ირაკლი კობახიძე მისი პაჟი რასაკვირველია ამ ხმას ვერ ჩაახშობს. რა უნდა გააკეთოს ამ ახალგაზრდა კაცმა, გავიხსენოთ გვარი, მივოდიშებთ. ეს არის რომარ შემეშალოს, ლევან ლაუდაძე. ყველაზე მაქსიმუმ რაც შეიძლება გააკეთოს ქართულმა ოცნებამ მასთან მიმართებაში ან მის წინააღმდეგ და ამგვარი ადამიანების წინააღმდეგ გააგდოს ქვეყნიდან, დაიჭერს. თუ როგორც დაიჭერს, ისე გაანთავისუფლებს. მერქი ასე ვიტყვი, გარკვეული პერიოდის შემდეგ ასეთები დაჭერილი იყოს. ასეთი შეუპოვარი მოქალაქეები. ეს კიდევ ერთი შეუპოვარი მოქალაქე იქნება, რომელიც კვლავ ვიმეორებ ძერწავს საკუთარ თავს. ახლა მე გეკითხებით, როგორი საქართველო გინდათ? უცნობისა? ისიც მუსიკოსია. თუ ამ კაცისა, ლევან ლაუდაძისა, რომელიც გარდა იმისა, რომ კარგი მუსიკოსი იქნება, იმიტომ რომ კარგი ჯგუფია ეს ლაუდსპიკერს, როგორც მახსოვს და სწორად მახსოვს, გარდა იმისა, რომ კარგი ჯგუფი იქნება, ნახეთ როგორი სწორი მოქალაქეც არის, ვინ ეკაჩებოდა საბოლოო ჯამში ენაზე. მან ხომ საკუთარი თავი და საკუთარი ჯგუფის წევრები გარკვეული საფრთხის წინაშე ჩააგდო და მამუკა მდინარაძე ბანდიტი რომელიღაც ეტაპზე ეცდება მამუკა მდინარაძე თუ სუსი თუ ზოგადად ხელისუფლება და ასე შემდეგ, რომ რაღაცაში გამოიჭიროს რომელიმე მათგანი. ვინ ეკაჩებოდა ამ კაცს? სინდისი ეკაჩებოდა. სინდისმა უთხრა, რომ ასეთი უნდა ყოფილიყო და ასეთი რამდენი სინდისიერი კაცი ყავს ჩვენს ქვეყანაში. რატომ გავიხსენე ახლა და მაინც და მაინც უცნობს კი არ ვადარებ, ამ უცნობის ხსენებას კი არ მინდა. 3-ჯერ, 4-ჯერ თუ 5-ჯერ სწორედ მასზე მომიწია საუბარი და მე-6-ჯერ ნამეტანი პატივი იქნება მისთვის. სხვა პერსონას ვახსენებ თქვენი სნებართვით, პერსონას რომლის ხსენებას ასევე დიდი პატივია უშუალოდ მისთვის, მაგრამ ნახეთ, არსებობენ კაცები, მოქალაქეები, მოდი ასე ვიტყვი და არსებობენ არაკაცები, არამოქალაქეები. აი ერთ-ერთი არამოქალაქე ის ასეთი იყო ისედაც, მაგრამ ყურადღებას გამამახვილებს სხვა კუთხით არის საქართველოს მთავრობის თავმჯდომარეს წოდებული კაცი, ერთ-ერთი ჩამოუყვანეს სხვადასხვა გავრილოვისა ამ 6 წლის წინ, მაშინ გადადგა ის პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობიდან, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი, რისი ბიძინა ივანიშვილი იქნებოდა, ეს კაცი რომ არ მოებრუნებინა და არ დაესვა ქართული საზოგადოების თავზე და ეს სოციოპათი და ცოტა მანიაკალური გადახრებით პირი კიდევ უფრო მეტად და კარგად ასრულებს სწორედ ბიძინა ივანიშვილის დავალებებს, ვის მიმართაც დავალებულია რასაკვირველია, ვინც ასე კაცად ჭყალებში რასაკვირველია, მოკლედ პრემიერად აქცია. კვლავ ვიმეორებ, ლაპარაკობ ირაკლი კობახიძეზე, რომელიც სხვადასხვა პოლიტიკაში შემოვიდა, აქტიურ პოლიტიკაში შემოვიდა 25 მიილევა მალე და 25 მიილევა მალე და ამ 9 წლის წინ 2015-ში, 16-ში იცით ვინ იყო? მისი მფარველი, ვინ იყო, ვინ ჩასჭიდა ხელი თავის დროზე ირაკლი კობახიძეს, ვინ და დედაქალაქის მაშინაც მერმა კახი კალაძემ, რომელმაც ახალგაზრდა კაცი ირაკლი კობახიძეს, მოდი ასე ვიტყვი, უპატრონა. მაგრამ ეს რაღაც მულტფილმი როა ლომისა და კატის თაობაზე, ხეზე ასლას რომ აღარ ასწავლის უკვე კატა ლომს. აი ეს სიუჟეტი გათამაშდა თუ განმეორდა ერთგვარად, არა შესაძლოა სხვაც, მოკლედ გადაუსწრო
ირაკლი კობახიძემ ბანდიტიზმში კახა კალაძეს მეთქი ამასაც ვერ ვიტყვი მეორეს მხრივ დაბეჯითებით, მაგრამ მოკლედ ბზაკრობაში არ ჩამორჩა კობახიძე, ირაკლი, კალაძე, კახას და მათ შორის ბზაკრობის ერთ-ერთი თვალსაჩინოებაა ის, რასაც ახლა გაგაცნობთ. ირაკლი კობახიძემ კახა კალაძეზე ნათხეთ რა თქვა. მოკლედ ამბავი ის არის, რომ ლილუაშვილი დაიჭირეს, ამბავი ის არის, რომ კალაძის ერთ-ერთი ხელი, მარჯვენა ხელი მერქი ამას არ ვიტყვი შეგნებულად, თუ არ ვცდები გვანცელაძე არის რაღაცა დაკავებული ამ ბაგაბაღები, რაღაცა კორუფცია, ლილუაშვილთან გარიგებები, ატკატები, შმატკატები და ფულის თეთრებები და გათეთრებები და მათ შორის ამ ბაღაბაღების ამბავში და რემონტებში და მშენებლობაში და კორუფცია და ასე შემდეგ და ირაკლი კობახიძეს დაადგნენ ჟურნალისტები. რა უნდა თქვას ირაკლი კობახიძემ კახა კალაძეზე ამ დროს, თუ ირაკლი კობახიძე კარგი კაცია, ოღონდ ირაკლი კობახიძე კარგი კაცი რომ არ არის, მის მადასტურებელი არის ისაც გეტყვით, ანუ ირაკლი კობახიძე არის სრული ანტიპოდი იმ ადამიანებისა, რომლებიც ვახსენე, მათ შორის ლაუდსპიკერის სოლისტისა და საერთოდ მოქალაქისა, რომელიც აი ესეთ ვითარებაში ბედავს, ესეთ ვითარებაში თამამდება, ესეთ ვითარებაშიც კი თამამდება და გამოდის ხმამაღლა და ამბობს ჭაღ ძლიერ ძლავ სიტყვას. მათ შორის იმ მოქალაქისა, რომელიც 100 წლის წინ, 102 წლის წინ დახვრიტეს და დახვრეტის წინ თქვა ის სიტყვები, რომლებიც გაგასანით. მოკლედ, რა უნდა ეთქვა ირაკლი კობახიძეს, თუ უნდა რომ დაიცვას კახა კალაძე, მას უნდა ეთქვა დაბეჯითებით. კითხვაზე კორუფციაში გარეული არის თუ არა შესაძლოდ კახა კალაძე, მას უნდა ეთქვა, რომ რა სისულელეს მელაპარაკებით. ჩემი მეგობარია კახა. დედაქალაქის არჩეული მერია, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია ბიძინა ივანიშვილი მას ენდობა და ჩვენი გუნდი თავიდან ბოლომდე ენდობა და ეს კითხვები დაუსვით თქვენ პარტიელებს, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს და ესეთი რამე არც მაკადროთ. მოკლედ, ძახილის ნიშნიანი წინააღმდება უნდა დაესვა, მაგრამ კობახიძე ხომ იბოდიშებთ ამ სიტყვისთვის და აი ესე ყველა პატარა ნასვრეთში გასაძრომი რომ უნდა იყოს ისეთი ტიპია და აქაც მან სცადა გაძრომა და კალაძე პრაქტიკულად ჩემი მოსაზრებით გასწირა. გამოძიება, რასაც ავლენს წინასწარი მონაცემებით, უმნიშვნელოვანესია ეს სიტყვა. წინასწარი მონაცემებით კახა კალაძეს ამ ფაქტთან დაკავშირებით, ამ ფაქტთან არავითარი შემხებლობა არ ჰქონია, თუმცა გამოძიება დაადგენს. თუმცა ეს ყველაფერი გაირკვევა. თუმცა ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ეს უკანასკნელი იგულისხმება მის მიერ ნათქვამში რა გამოძიება. პოლიტიკოსი ხარ, ყველაფერზე რასაც გეკითხებიან და არ გეკითხებიან დაბეჯითებით პასუხს სცემ და აქ თითქოს დაუშვა ირაკლი კობახიძემ, რომ ჩვენში დაარჩეს და კახა კალაძესაც შეიძლება მოჰკიდონ ხელი, არ გამორიცხა ეს, ანუ გასწირა, ანუ თქვა, რომ კახა კალაძესაც კი მოიცილებს ეს ბიძინა ივანიშვილი და სრულ ძალაუფლებას თავადაც ჩაიბარებს და მეც ჩამაბარებსო, ყველაფერი რასაკვირველია ბიძინა ივანიშვილის ხელდასმითა და ნებართვით ხდება. აი ეს არის ამბავი და ახლა მე მინდა ვიკითხო თქვენს გასაგონად, როგორ საქართველოს ვაშენებთ ასეთი სალახანებისა, რომლებიც მეგობარს მომყვანს, პირს, რომელიც თავის დროზე მათ პატრონობდა, სწირავენ, თუ ვაშენებთ იმ კაცის საქართველოს, რომელიც გვარსაც კიდევ ერთხელ გავიხსენებ, ახლა შევალ სწორედ Facebook ლინკზე, ნახავ ფორმულას სოციალური მედიის გვერდს, ეს არის ლევან ლაუდაძე, ლაუდსპიკერის სოლისტი, რომელიც ამბობს, ბოდიში, თავისუფალ საქართველოში ვიცხოვრებ. თავისუფალ საქართველოში თუ საკუთარ თავს ჩორკნით, ჩვენ გვინდა ზერწავთ, ჩვენ გვინდა ცხოვრება, ვინც ჩორკნის თავისუფალ მოქალაქეს თავისუფალ საქართველოში. ირაკლი კობახიძეს ჩორკნის განა არა, ზერწავს განა არა, ოღონდ ის რუსეთულ საქართველოში ცხოვრებას აპირებს. კიდევ ერთხელ მინდა ამაზე ხაზგასმა დიახის აპირებს, რომ საქართველო თავიდან ბოლომდე ჩააბაროს რუსეთს, სადაც არუსეთობა იქნება არა მხოლოდ საგარეო ორიენტაცია, ხო ჩვენი რაღაც ნატოში არ შესვლა, ევროკავშირში არ შესვლა, არამედ ის რასაც გველაპარაკა ირაკლი კობახიძე და მე რასაც აღასრულებს კიდეც მაგალითად მამუკა მდინარაძე სუპერმარკეტებში კი არა, ქსელში გარკვეული მარკეტებისა ისინი მისი სუსი, მდინარაძის სუსი შედის და ფასების გაკონტროლებას იწყებს მსგავსად
მსგავსად ბელარუსის აკონტროლებენ დღემდე ფასებს და დღემდე ლუკაშენკა ამბობს, რომ რომელიმე ერთი პროდუქტი პირველადი მოხმარებისა თუ სხვა რასაკვირველია არ უნდა იყოს მაღალფასიანი, რომ ჩვენ როგორ სახელმწიფოში ვცხოვრობთ, რომელშიც გვინდა ცხოვრება, რომელშიც მოქალაქეს ავალადებულებენ და აიზულებენ და უბიძგებენ, რომ ბოდიში მოიხადოს, ოღონდ ესენი ანდრო ჭიჭინაძე, სხვები კიკნაძე, სხადაძე, სხვები და სხვები, დევიძე, სხვები და სხვები არ იხდიან ბოდიშს და ამაზე არის გადარეული ხსენებული კობახიძეც და კალაძეც, რომელმაც ამასობაში თავისთავი გამოძერწა და ბანდიტად იქცა, თუმცა როდის არ იყო, მეთქი ასე ვიკითხავ. ახლა აი ჩვენ გვინდა, ნახეთ, ვის გაჩვენებთ, დგებუაძის ლოყა დღემდე სკივა. ეს ის ბოდიში ეს უკვე სხვა არის. ხო, ეს უკვე სხვა მოქალაქეა, ჩვენი გულედანი თუ არ ვწდები და ეს კი დგებუაძეა, რომელსაც ლოყა დღემდე სკივა. ამ გულედანის, რომელიც იყო მთის ამბებში ფორმულაზე, ამ გულედანის თუ იმ დგებუაძის ქვეყანაში ცხოვრება გვინდა, ამაზე ჩამოყალიბდით როგორები გინდათ, რომ იყოთ ყაველაშვილის ქვეყანაში გინდათ იყოთ, თუ აი ამ ტროლისა თუ ბოტისა თუ რაც ქვია ამას, რომელიც სხვადასხვა მედია საშუალებას, მათ შორის ონლაინ მედია საშუალებებს გამოჰყავთ. მე ამას ვკითხულობ ღიად და ამაზე პასუხი კი არ მაქვს. ახლა ერთ ვიდეო ბლოგს კი არა, ერთ სტატუსს ჩაგიკითხავთ, მეცდები თუ მივაგენი რასაკვირველია. ხო, ეს არის ძალიან კარგი სტატუსი, ავტორი ლევან ღამბაშიძე, კარგია რომ მივაგენი, 12 დეკემბერს გამოქვეყნებული. მთელ სტატუსს წაგიკითხავთ, იმდენად კარგია, გულახდილად გეტყვით. ერთი ფიქრი უჭამს ბევრს ტვინს, ამბობს ლევანი, როდემდე მე მინდა რომ მოვესწრო, მე თუ ვერ მოვესწარი, ეგრე რაღაც მინდა მეც მიფიქრია ამაზე თუ გულახდილები ვიქნებით. ჩვენ ორი ცხოვრება გვაქვს, პირადი და მოქალაქის ადამიანის. იმდენად კარგი ტექსტია, დიდი ხანია ამაზე მინდა შეჩერება და ამის განხილვაც არა გაცნობა თქვენთვის. ჩვენ ორი ცხოვრება გვაქვს, პირადი და მოქალაქის ადამიანის. პირად ცხოვრებაში აშენებ სახლს, რგავ ხეს და აჩენ ბავშვს. ამას გეუნება გავრცელებული ფრაზა. თორემ სინამდვილეში კიდევ ბევრ რამეს აკეთებ და რასაც აკეთებ, ყველაფრის შედეგს მოესწრები. დიახ, გავაჩინეთ ბავშვი, დიახ, ავაშენეთ სახლი, დიახ, დავრგეთ ხე, დიახ, მოვწიეთ, ასე მაგალითად ერთ ღერს ამოვიღებ თქვენის ნებართვით. სიგარეტი ეს ჩემი პირადი ცხოვრების ნაწილია. როგორც მოქალაქე ადამიანი, რასაც აკეთებ, არ არის აუცილებელი, რომ ამ ქმედების შედეგს შენ მოესწრო. იმიტომ, რომ ასეთი ქმედების დროს შენ წარმოიდგენ შენს თავს ძალიან დიდი ერთობის წევრად, ანუ საზოგადოების წევრად განმარტავ ხოლმე, რომლისთვისაც შენ იღბწი და რომელიც შენგან განსხვავებით უკვდავია. ამიტომაც შენი ქმედება უსასრულობას მიემართება და არა შენს სასრულ ცხოვრებას. მე მგონი გასაგებად წერს ლევანი ფილოსოფოსი კაცია. ამიტომ ასეთი საქმის კეთების დროს თავად ამ საქმის კეთება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შედეგი. დიახ, მიაგორებ ხო მწვერვალისაკენ და შეიძლება დაგიგორდეს კიდეც, მაგრამ აიღო და ააგორო დაემსგავსო სიზიფეს. ამას ლევანი არ წერს, ეს ჩემი ინტერპრეტაცია იყო, თუ გაგრძელება გულახდილად გეტყვით. ვიდრე შედეგი, რომელსაც შენ შეიძლება ვერ მოესწრო, მაგრამ რომელსაც აუცილებლად მოესწრება ვინმე მომავალში, ანუ აგორდება რომელიღაც ეტაპზე. ის ყვა გადახელეთ თქვენი საყვარელი დიადი პიროვნებების პანთეონს და იკითხეთ, რამდენი მოესწრო მისი დათესილი ნაყოფის აყვავებას. გალაქტიონი წკი ხოსხებზე სვიტყვი ცხადია, პანთეონზე თუ ვილაპარაკებთ და თაწმინდის პანთეონზე, ეს ჩემი ინტერპრეტაცია კი არა გაგრძელება, ვერ მოესწრო იმ დიდებას, რომელსაც ის იმსახურებდა პირიქით. აღარ ვლაპარაკობ უკვე სხვებზე, სიცოცხლეშივე განდევნილებზე. კი, ამ პანთეონშია საქართველოს გამაერთიანებელი დავით აღმაშენებელიც, ლევანი ფიგურალურ პანთეონზე საუბრობს, მე უცებ გავამახვილია ყოველდღიურად თაწმინდის პანთეონზე, მაგრამ მანდვე არიან ბახტრიორის აჯანყების გმირები, მანდვეა გიორგი ბრწყინვალეც, მაგრამ მანდვეა ქაქუცა ჩოლოყაშვილის და რადგან 1924 წლის აჯანყებას მაშინ შედეგი არ მოჰყოლია ქაქუცა რა ნაკლები ადამიანია? მართლა ვიკითხოთ, შედეგი არ მოჰყოლია ქაქუცას ბრძოლას 24 წელს და ამარცხდა. ქაქუცაც და
ყველა ის, ვინც მასთან ერთად იყო, მაგრამ ნაკლები ადამიანია. ნაკლებად უყვარდა ქვეყანა თუ ნაკლებად პატივსაცემია თქვენთვის. აღმაშენებელი მოესწრო თავისუფალ საქართველოს მარტინ ლუთერ კინგი კი ვერ მოესწრო მისი ხალხის თავისუფლებას და თანასწორობას. I have a dream ყვიროდა მარტინ ლუთერ კინგი და ვერ მოესწრო იმას, რა ოცნებაც ჰქონდა მას. მერე ამიტომ მარტინ ლუთერ კინგი სულელია, რატო გამოვიდა მართლაც? რატომ იყვირა შესძახა ის, რაც შესძახა? მე მაქვს ოცნება, მე მაყავს 4 შვილი, ჩემი დამატებებია. მე მინდა ამგვარ ამერიკაში ცხოვრება. ამიტომ მის ქმედებას აზრი არ ჰქონდა. დაივიწყეთ ეგ ფიქრი, დაივიწყეთ რომ თქვენ უფრო მეტ სიმსახურებთ ვიდრე ყველა ის დიადი ადამიანი, რომელიც ვერ მოესწრო ბიზნის ასრულებას. ხო, თუ მარტინ ლუთერ კინგი ვერ მოესწრო ბიზნის ასრულებას, ის ბევრად დიდი ადამიანია. ილია ვერ მოესწრო დამოუკიდებელ საქართველოს, მაგრამ ის ოცნებობდა ამ დამოუკიდებელ საქართველოზე, გამოდის რომ მე ვამატებ და ლევანის ტექსტი პირდაპირ უნდა ჩაიკითხოს კაცმა. ბიზნის ასრულებას, ნუ გეცოდებათ თქვენი თავი. თქვენს გმირებს არ უცხოვრიათ თქვენზე დალხენილი ცხოვრებით. ზოგადად არ მესროლოთ ილია გამახსენდა, ხო? დალხენილი ცხოვრებით კი არ ტყვია და ახალეს ამ კაცს. ზოგადად ვინც ფიქრობს და აზროვნებს, არავის უცხოვრია დალხენილი ცხოვრებით, ყველა მუდმივ ფიქრშია თუ როგორ გახადოს ეს სამყარო უკეთესი და ყველა ძალიან განიცდის მის ნაკლოვანებას. ასე რომ არ იყოს, არავინ შეეცდებოდა მის შეცვლას. იდეალური სამყარო არ არის და იდეალური კი არა, კარგი რომ არის, იმის შეცვლას კი გინდა უკეთესობისკენ. ახლა ჩვენი ჯერია. ასე მოხდა, ვცხოვრობთ იმ დროში, რომელშიც ვცხოვრობ და შესაძლებელი გვაქვს ის, რაც გვაქვს შესაძლებელი. დარწმუნებული ვარ, მონღოლების, სპარსების, თურქებისა თუ რუსების ბატონობის ქვეშ ვცხოვრებ, ჩვენს ძმებს და დებს ჩვენზე მეტად არ ულხინდათ, მაგრამ მაინც იზრუნეს იმაზე, რომ ჩვენ თავისუფალ საქართველოში გვეცხოვრა. ბერამ კოსტავა, ესეც ჩემი დამატება, 1999 წლის ოქტომბრის 13-ში მოკლეს ჩემი რწმენი. ის დამოუკიდებელ საქართველოს ვერ მოესწრო. წელიწად ნახევარში გამოცხადდება აპრილის თვეში დამოუკიდებლობის აღდგენა. მაგრამ ის იბრძოდა. ხაშურის გიჟად რაცხავდნენ იმჟამინდელი ტროლბოტები და პროპაგანდისტები. სხვათა შორის, აქვე ვიტყვი. თვითონ კვდებოდნენ ამისთვის, მაგრამ სჯეროდათ, რომ მათ მსხვერპლს ფასი ექნებოდა და როდესმე და მრავალწერტილი და დიახ, მერამ კოსტავა მიცოდა, რომ როდესმე დადგებოდა დიდებული წამი ყველა დიდებულ წამთა შორის და მერამ კოსტავა მიცოდა, რომ საქართველო განთავისუფლდებოდა. ასე მოვედით აქამდე და არა სხვანაირად, ხო და თუ ეს წესია, მაშინ მისი აღსრულება ჩვენი უბრალო სურვილი კი არა, მოვალეობა, ამ მოვალეობის შესრულების დროს კი არ წუწუნებენ, რას ვიზამთ, არ აგვირჩევია ის თუ როგორ ქვეყანაში დავიბადებოდით, მაგრამ შეგვიძლია ავირჩიოთ ის თუ როგორ ქვეყანაში გვინდა რომ მოვკვდეთ. ხო და ან ამას მივახცევთ, ან კეთების დროს დავეცებით. ორივე საუკეთესო შედეგია, ამბობს ლევანი, ორივე გამარჯვებაა. ხო, ვინც აზროვნებს, ის იოლად ჩახვდება, მიხვდება ლევანის ტექსტის შინაარსსა და არსს. ამიტომ ნუ ისურვებ, რომ მოესწრო იმას, რასაც შეიძლება ვერ მოესწრო, ისურვე, რომ მომავალი ის იმედი არ დაკარგო. პირველს შენ სრულიად ვერ აკონტროლებ, მეორე კი მთლიანად შენს ხელშია. მე დამისვამს ლაიქი მისი ამ ტექსტისთვის 562 ლაიქი აქვს, 109 გაზიარება. ცოტა პოსტს აქვს სხვა შორის ჩვენს დროებაში. ჩვენ ვირჩევთ, როგორები ვართ. ჩვენ ვიბრძვით ქვეყნისთვის და შესაძლოა მარცხდებით, თუ ჩვენ ვართ კალაძის მსგავსები, ვძერწავთ, კობახიძის მსგავსები, ვძერწავთ საკუთარ თავს ამგვარ სულის მიმცემად. სულ გაყიდულად. შეგვიძლია ეს სიტყვა გავყოთ. სულ გაყიდული, ანუ ყოველთვის გაყიდული და შეგვიძლია შევაერთოთ. სულ გაყიდული. როგორც გნებავთ, სულ გაყიდული ნიშნავს, რომ სული გაქვს. გაყიდული, ანუ არ გაქვს. კალაძემ და კობახიძემ ეს გზა ირჩიეს. დიდმა ქართველებმა სხვა გზა ირჩიეს. ვიზზე არ ვილაპარაკე. ნახვამდის.